მე ვარ მარღია. თქვენ დაკავებული ხართ კანონიერი უხუდების ფაქტზე დანაშაული გათვალისწინებული საქართველოს სასამართლოს კოდექსის 230 წლის 8 მუხლის მეორე ნაწილი კანონიერი უხუდების ფაქტზე. თქვენ გაქვთ ტუბილის უფლება, თქვენ გაქვთ უფლება კითხვებზე თავის შეკავების უფლება და ყველაფერი რასაც იტყვით შესაძლებელია თქვენ წინააღმდეგ იყოს გამოყენებული სასამართლოში. ხართ თუ არა კანონიერი ხუდი? წაადეთ ხერხემლით. კანონიერი ქურდობის ბრალდებით თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ლევან მარღია დავაკავეთ, რომელიც მოსკოვიდან ჩამოვიდა. დაკავებული აღიარებს ქურდულ სამყაროს და მისი წესების დაცვით ცხოვრობს. გამოძიება კანონიერი ქურდობის ფაქტზე მიმდინარეობს.